საგურამო გურამიშვილის მარანი ავერსის კლინიკის რეზიდენტურის სამსახურის პირველი სამეცნიერო კონფერენცია. ავერსი ხომ მუდამ იქაა, სადაც უწყვეტი განათლებისა და განვითარების სურვილია. ავესი ერთ-ერთი წამყვანი კლინიკა საქართველოში, ის დაკომპლექტებულია ძალიან მაღალ პროფესიონალი კადრებით და აღჭურვილია საუკეთესო აპარატურით. აქედან გამომდინარე დღეს ახალგაზრდებს ავესის კლინიკაში ხვდებათ ყველაფერი, რაც საჭიროა იმისათვის, რომ მან გაიმაღლონ ცოდნა, გაიუმჯობესონ განათლება და კიდევ უფრო მეტ სიმაღლეებს შეცვლენ. ავერსის კლინიკა ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული კლინიკაა საქართველოში, პაციენტთა მომართვიანობა ძალიან მაღალია, აქედან გამომდინარე პრაქტიკისთვის, ცოდნისთვის ავერსის კლინიკაში სრული ატმოსფეროა შექმნილი. Rezidentebi emzadebia, khelaven. Sazogadoeba mati didi khnis shromis shedegi unda sheaphasos. Imashi ki dartsmonebulebi arian rom shephaseba samartliani ikneba. Shromats cherovnad dafasebuli. Isini khom im adamianebis tsinashe unda tsarsknen, vins kargad itsis samedicino personalis tavtauzogavi shromis pasi. Vins qolapers kargad khedavs, amchnevs da shesabamisat afasebs kidets. Zalian saintereso iqo chemtsuto shemzlio tkvara molodinsats gadaajarba, radgan qela dargis rezidentebi iqnen tsarmodgenili, momavali kolegebi ერთმანეთი გავიცანით ძალიან საინტერესო კლინიკურ შემთხვევებს. დღევანდელი ჩემი მოხსენება ეხებოდა თორაკოაბდომნური ანევრიზმის და ლერიშის სინდრომის კომბინაციას. ძალიან იშვიათი და უნიკალური შემთხვევა, რომელიც მსოფლიოში პირველად, არა საქართველოში, ამიტომ მსოფლიოში პირველად ჩატარდა ჩვენს კლინიკაში. მიხარია, რომ ჩვენ რეზიდენტურის პერიოდში გვაქვს საშუალება, რომ შეხება გქონდეს ასეთ მრავალფეროვან პაციენტებთან, მრავალფეროვან პათოლოგიებთან და მათ შორის იშვიათ პათოლოგიებთანაც, რადგან საქართველოს მოსახლეობის სიმცირიდან გამომდინარე ეს იშვიათი დაავადებებთან შეხება ყველა კლინიკაში, ყველა რეზიდენტს არ აქვს ამის საშუალება. ამრიგად, რეზიდენტებისთვის ეს ღონისძიება დიდი მოტივაციის და შემართების, საკუთარი პოტენციალის დემონსტრირების საუკეთესო ასპარეზად იქცა. Კლინიკა ავერსის რეზიდენტურის პროგრამამ სრულიად გაამართლა ჩემი მოლოდინები. ყოველდღიურად მოემრავ პაციენტთან გვაქვს შეხება და გარდა ღრმა თეორიული ცოდნის მიღებისა, პრაქტიკულადაც ძალიან დიდ გამოცდილებას ვიღებთ. დღესაც გამოჩნდა ეს ამ პრეზენტაციების სახით, სადაც ჰქონდა ჩვენი პირადი გამოცდილებით წარმოდგენილი იშვიათი პაციენტის შემთხვევები, რითიც კიდევ ერთხელ გამოიკვეთო, თუ რამდენად მრავალფეროვანი არის თვითონ რეზიდენტურის პროგრამა და რამდენად მაქსიმალურად ვეუფლებით ჩვენ დარგს. მე ვარ რადიოლოგიის რეზიდენტი და ჩემი პრეზენტაცია იყო ლოფლერის ენდოკარდიტზე. Რა თქმა უნდა, სასიამოვნოა, როდესაც ხელმძღვანელობისგან და ჩვენი ექიმებისგან ხედავთ იმას, რომ აკვირდებიან ჩვენს მუშაობას და ეს კიდევ უფრო მეტ მოტივაციას გვაძლევს. ეს ახალგაზრდები დიპლომის შემდგომ საფეხურზე არიან, სადაც სასწავლო პროგრამები პრაქტიკულ საექიმო საქმიანობასთანაა გაერთიანებული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მათ უკვე შეაღეს მედიკოსის ურთულესი ცხოვრების სიჩქარე. იმ დიდ და საინტერესო გზას დაადგნენ, რომელიც საბოლოოდ პროფესიულ დახელოვნებამდე უნდა მივიდეს. ჩვენს რეზიდენტებს ყოველდღიურად აქვს საშუალება და აკეთებენ კიდეც ამას, ყოველ დილით კონფერენციაზე რეზიდენტები ახსენებენ ხოლმე საინტერესო შემთხვევებს, მიღებულ ცოდნას, გამოცდილებას ვიზიარებენ და ასევე რეზიდენტებს აქვთ ესეთი შიდა შეხვედრები, სადაც წარმოადგენენ ხოლმე ამ პრეზენტაციებს, მაგრამ ეს იყო უკვე უფრო გაფართოებული მასშტაბის, რომელსაც ავერსის კლინიკის თანამშრომლებიც, ხელმძღვანელობა ესწრებოდა და ერთმათთვის არის გაცილებით დიდი მოტივაცია იმისთვის, რომ მიიღონ ცოდნა თავისთვის და ამასთან ერთად გაუზიარონ თავიანთ კოლეგებს. დამსწრე საზოგადოების წინაშე სხვადასხვა მიმართულების 16 რეზიდენტი წარსდგა. აქედან სამ მომხსენებელს ავერსის კლინიკის რეზიდენტურის სამსახურის პირველი სამეცნიერო კონფერენციის საუკეთესო მომხსენებლის ჯილდო გადაეცა, ხოლო დანარჩენი მონაწილეები სერტიფიკატებით დააჯილდოვეს. დღევანდელ სამეცნიერო კონფერენციას ჰქონდა როგორც აკადემიური, ასევე სადღესასწაულო ხასიათი, ვინაიდან დღეს ჩვენ ჩავატარეთ ავერსის კლინიკის რეზიდენტურის პირველი სამეცნიერო კონფერენცია. ამჟამად ავერსის კლინიკაში 112 რეზიდენტი სწავლობს. აღირჩევიან მაღალი
teoriului mamzadebis, academismis magali donit da, rad stavria mat aukt praktikuli unarčuebi, rad zalian mishnolovania, vinaidan rezidenturi samtavrebis shemdgom, isini iknebian konkurent unariani ekimebi, tuli iqo mohsenebleb sherchevis procesi, 16 sauketeso mohseneba gamovarchet da am 16-dan sauketeso 3-is გამოვლენა იყო ძალიან რთული. ჟიური დიდი ხანი ჭობდით. მაშასე, ეს დღე კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ აქ ავერში შრომა ფასდება, ხოლო მონდომება და სურვილი იყო წარმატებული უკვალოდ არ ქრება. Მოხარულები ვართ, რომ მოგვეცა საშუალება გაგვეზიარებინა ერთმანეთისთვის, როგორც ცოდნა, ასევე კლინიკური გამოცდილება. განხილულ იქნა ძალიან საინტერესო შემთხვევები და იშვიათი კლინიკური кейსები და მინდა აღვნიშნო, რომ თითოეული მათგანი იყო აღებული ავერსის კლინიკის ბაზიდან, ავერსის კლინიკის პაციენტები განვეხილეთ. Მინდა ვთქვა, რომ ავერსის კლინიკა არის დიდი ბაზა, როგორც თეორიული ცოდნის, ასევე პრაქტიკული ცოდნის მისაღებად. Მოხარული ვარ, რომ ჩემმა თემამ გაიმარჯვა. Ძალიან დიდი მადლობა ავერსის კლინიკას დაფასებისთვის და წარმატებას უსურვებ ავერსის კლინიკის თითოეულ რეზიდენტს და ასევე მომავალ რეზიდენტებს. Ავერსული ტრადიციისამებრ, ეს სამეცნიერო პრაქტიკული ღონისძიება საბოლოოდ დასამახსოვრებელ ზეიმად იქცა. კონფერენცია გრანდიოზული ტორტის დაგემოვნებით დასრულდა და იმ კიდევ ერთ ფურცლად იქცა ავერსის კლინიკის ცხოვრებაში, რომლითაც ქვეყნის მოწინავე სამედიცინო დაწესებულების ისტორიის სქელტანიანი კრებული იკინწება.